Լեմանդելի ფესტივალი უკვე მე-4 տարდება, ეს მე-4 გამოშვებაა და შარშანდელ გამოშვებებთან განსხვავებით მეტი აქტივობა, მაყურებელი გაიზარდა, ინტერესი გაიზარდა, სექციები დაგვემატა და რაც თავარია, სტუმრებია ძალიან ბევრი ჩამოსული, ძალიან მოწონთ ეს აქტიური ჩართულობა ფესტივალზე და რაც ეს განსაკუთრებულად რასაც აღნიშნავენ არის ის რომ ახალგაზრდა მაყურებელია ჩართული, უმეტესობა მაყურებლის არის ახალგაზრდები, რაც ესე ვთქვათ დოკუმენტურ ფილმს აძლევს დიდ იმედს და ასევე რეჟისორებს აძლევს დიდ იმედს და ენთუზიაზმს რომ მათ გადაიღონ კიდევ უფრო და უფრო მეტი და ესე ვთქვათ შემოქმედებითი დოკუმენტური ფილმები. It's the first time I've been in Tbilisi. I've been in Georgia, first time on this festival. But it's great. I found out during this festival that the festival director and me were on the same film school. So it's really been great. I went to a bath today in Tbilisi. I walked around neighborhoods. I really enjoyed the festival. It's really well organized. Thank you.